გამარჯობათ ხალხო და დღეს გავივლით Troll Towers და ერთი გამომწერი და ლაიქებიც იმ ვიდეოზე მომიმატა. ძალიან დიდი მადლობა, აი ძალიან მადლობა. ხო გითხარით რომ დავდებდი კიდე ვიდეოს თუ მომემატებოდა გამომწერები და რა თქმა უნდა ვდებთ ვიდეოს. დავიწყოთ მოდი თამაში ახლა და გავიაროთ Troll Tower-ი. და თუ ამ ვიდეოსაც იქნება ბევრი აქტივი, შევეცდები რომ ხვალაც კიდე დავდო ვიდეო. და ნუ გავაგზავნოთ სხვადასხვანაირი ჩელენჯები, რაღაცაები, რაღაცაები, ხო. აქ მგონი არ მიშვებენ. რატო არ დაიდო? ახლა დაიდო, უცნაური რაღაც თამაშია. ოკეი, ტროლ ტოვერია, რაც მთავარია და აქ ტროლები რა თქმა უნდა რომ ბევრი იქნება. Let's go. არ ჩამაგდო. კაია თუ არ ჩამაგდო. Let's go. და ამ ვიდეოსაც თუ ექნება აქტივი მეგობრებო, როგორც წინა და წინა ვიდეოებს, კიდე დავდებ ვიდეოებს სხვადასხვანაირს. და ხო, ეგრე. უკვე ნელ-ნელა უკვე გავიარეთ ეს ტოვერი. კაი. Go, ასე. აი ასე. ასე, ასე, ასე. არა. რინგი არ ქრება. აი. არ ქრებოდა. Let's go, გავიაროთ. არა, შენი რატომ ჩავარდი? ოკეი, დაგებრუნდებით. მოკლედ რაღაც მონაკვეთი გამოვიარე. მოდი გავნაგრძოთ რა. ოკეი. ოკეი. არაფერი არ არის ეს ჯერჯერობით. ნუბურად ჩავარდი წინაზე, მაგრამ არ ვიცი როგორი ნუბობა იყო. ეს აქ ცოტა ნუბობა იყო. Let's go, გავიაროთ, გავიაროთ. Let's go, გავიაროთ. აქაც იგივე ნუბობაა. არაფერი არ არის. და ნელ-ნელა უკვე გავივლით ამ მაპსაც და ახალი რეკორდები იხსნება ხალხო. რა ბევრი მკლდება. აი ძალიან ბევრი მკლდება. აი ძალიან ბევრი მკლდება, ძალიან ბევრი მკლდება. ასე. ასე, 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 ავდივარ ზემოთ, ავდივარ ზემოთ, ავდივარ ზემოთ, დავაი, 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 всё. ავდივართ, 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 დავაი, ავდივართ, ავდივართ. ნელ-ნელა გავდივართ. ნელ-ნელა გავდივართ. ნელ-ნელა გავდივართ ბიჭო, ნელ-ნელა აბა რა. ნელ-ნელა თუ გავალ ყველაფერი გაივლება ძმაო. დავაი, გავაქრათ. ნელ-ნელა ავდივართ. იოუ, ნელ-ნელა ავდივართ. აბა რა, let's go. ნელ-ნელა ავდივართ, პარკურის გიჟები ვართ, ახალ რეკორდსაც დავამყარებთ. და უფრო დაბალ წუთებში გავალთ. Let's go. აბა რა, დაბა რა, აბა რამდენი წუთია? ჯერჯერობით 3 წუთიც კი არის. და იმენა ჩვენ ჯერ არ ჩავარდნილვართ. აქ ამოსულებმა. ანუ ახლა ორჯერ და სამჯერ ჩავარდი ახლა, ვერ ვიტყვი რომ არ ჩავარდი. მაგრამ მერე ხო ამოვედით, რა მნიშვნელობა აქვს. ჩავარდები ამოხვალ. ეგრე არის Roblox-ის ზოგადად თოი. თუ ჩავარდი უნდა ახვიდე. ისე ვეღარ ითამაშებ ახლა, სხვა გზა არ აქვს. მაგრამ თუ გაიარე, გაიარე. და გაკუთვნილ მოგება ვინერი რაღაცები და ნუბობები. და აი ძალიან დიდი მადლობა მინდა მართლა გადაგიხადოთ ერთი გამომწერისთვის. აი არიან ზოგი ტიკტოკერები და იუთუბერები და ერთი გამომწერის არაფერი არ არისო და რაღაც, მაგრამ მე ძმაო თქვენს შრომას მე ვაფასებ. აქ არ მოკვდენ რა ვიყავ. მე თქვენს შრომას ვაფასებ. ერთი გამომწერიც რომ მომემატოს ძალიან გამიხარდება, რაც მთავარია მე ჩემი მიზანი შევასრულო და დამეხმაროთ ამ მიზნის შესრულებაში. ანუ ზოგები არიან ისეთი, რომ ერთი გამომწერიც არ უხარიათ, მაგრამ მე გამიხარდება ერთი გამომწერი. და როგორც ნახოთ, ახლა უნდა გავიაროთ. ასე, ეს არ კლავს. გავიარეთ. სო. ავიღეთ ჩვენი რაიდნობობა, ავიღეთ ჩვენი ეს Rainbow, Rainbow ღირს. ბლომად ღირს ეს სლეფები და ეგენი. სლეფებიც ისინი იღებენ, ხო. მარტო ეს მეკუთვნის, მეტი არაფერი არ მეკუთვნის. ოკეი, მეგობრებო, ძალიან გამიხარდა რომ ჩემთან იყავით. დავჯდეთ ბარემ. და ძალიან გამიხარდა რომ ჩემთან იყავით. ბაი-ბაი, ნახვამდის. ეგრე უნდა იაქტიუროთ ყოველთვის. მე გამიხარდება, მეგობრული ვარ თქვენს წინაშე. აბა ჰე და აბა ჰო.